ერთად დავხატოთ ნახატი დედიკოებისთვის. დავხატოთ ერთი დიდი, მეორე კი ოდნავ პატარა წრე. მათ გასწვრივ კი გავავლოთ ასეთი ზოლები. დავხატოთ პატარა კისერი და დედიკოს მკლავი. ამის შემდეგ მოვხაზოთ ბავშვის ქვედატანი. დედიკოს კი დავუხატოთ კაბა და თმა. მოვხაზოთ ბავშვის მკლავი და ახლა თუ ვხატავთ ბიჭს, გავუკეთოთ ასეთი ქოჩორი. ხოლო თუ გოგოს გავუკეთოთ ასეთი კიკინები ან დედიკოსნაირად გაშლილი თმა. დროა მონახაზი ნამდვილ ნახატად გადავაკეთოთ და გავაფერადოთ. ამჯერად ჩემი ნახატი შავ-თეთრი იქნება, მაგრამ მოდით უკანა ფონი ამ ფერადი ფანქრით შევალამაზოთ. ეს კი ჩვენი საბოლოო შედეგია. გამოგვივიდა პატარა ჩანახატი ჩვენი დედიკოებისთვის.